მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ვთამაშობთ FIFA Super Soccer-ს. Soccer არ ქვია, ფუტბოლ ქვია, ხო და დღეს ვითამაშობთ ამ თამაშს და რამდენი ხანია ვიდეო აღარ გადაგვიღო, 4 კვირა, ბოდიშით რომ აღარ ვიღებდით ვიდეოებს და ხო და მოვიწყდე, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. აი ამ 4 კვირის განმავლობაში არავინ არ გამოიწერა არხი, ხო და გამოიწერეთ რა არხი. ხო. რა გახდა? ხო და მე კარებში ვდგავარ, იმიტომ რომ სხვაგან ყველა დაკავებულია, ყველა ადგილი. გიო გადი. ესპანეთი, რუს, ბელგია. ხო, ჩვენ ბელგიისკენ ვართ. და მიდი. გიო მიდი. ა შენ არ გვაქვს. მოდი, დაიჭერ. ვერა, აი, არ დავიჭერე. კაი, აგე. აიღე. სატენელი კი იყო. ისე არ გაგიკვირდეთ, მე ცოტა ბანძი ვარ, იმიტომ მიდი, წადი. დაიჭერე. მე ცოტა ბანძი ვარ, იმიტომ რომ გუშინ დავიწყე. გუშინ არა, გუშინ წინ. გუშინ. გუშინ წინ. გუშინ მოხვედი შენ. ა. მე მაქონა დაგაწვევინე გუშინ წინ. ა ხო, გუშინ წინ დავიწყე. ძმა, ეხლა რამდენად გამივარდა ხელიდან? არა ხელს შევავიღებდი. ეხლა ცოტა ჭედავს მე. რა მოხდი? ვაიმე! აა! კაი, პას მეთქი. არა. დაიჭერე. დებილი ვარ. არ ხარ დებილი. გაიტანეთ. ხო მოგეცით პასები და რატო არ იტანეთ? ჩემი არა, ჩვენი. ო, რატო მიწევს სულ კარებში დგომა? გიორგის რა გაუმართო თავდასხმაში რო დგას და არტყი. აუ, ამიღე მეთქი. შტანგა? რაღაცია. მიდი და არტყი. და რა, აუ. არა. ეს მეკარე თან მოძრაობს, თან არა, ვეღარ გავიდა. რა? რა არის ძმა მოუხსენე? მოუხსენი მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ეს ვიდეო. ხო. და დაწერეთ კომენტარებში რომ მოუხსენი. ხო, შტანგა! შტანგა, შტანგა, შტანგა. ის ბიჭო, ვინმე დაცვაში დადგით ეს ჩემი ძმები. ხმაურისთვის ბოდიშს გიხდით, ფანჯარა გვაქვს ღია. აჰა. შეიძლება თქვენ არ გესმოდე, მაგრამ თუ გესმით. ბოდიში ბიჭო, ერთი გოლი გაიტანეთ. ო, ეს მოსხავს რა. ა! მიდი წადი მოკალი რაღა არის და გოლი. გოლი იყო! შე ჭედავს ხოლმე შე ზოგჯერ ჩემ ეკრანზე გოლი არის და სინამდვილეში არ არისა და აქა ბურთი. ა! გადააგდე, გადააგდე! რატო დაიგე? ა! საღო. გიო წადი! ა დამამაწონა. აქ დროზე გადააგდე! პასი მოგეცი? მე? ამას მივეცი. ა. მოდი ან გაიტანე გოლი. ბიჭო დაარტყით, დარტყმა აღარ იცით? მე მაქვს 210 გოლი, გიოს 60 აქვს. იეს! გიო! მივდივარ, ის გამითავდა რა ქვია. სტამინა? ხო. სტამინა რა სტამინია? მიდი. ბიჭო! დაარტყი, დაარტყი! გოლი. სამი ა, 58 გოლი აქვს, ახლა 59. ჩემი ნომერი ბანძები შექმნა. ჩვენი. აი რა მნიშვნელობა აქვს? არა აქვს მნიშვნელობა. არა! ბიჭო, არაფერს არ აკეთებთ. აბა რა, გიო? მიდი! რა გააკეთე? რა, პასი მოგეცი. არა, მოგეცი, კაი პასი. მეც და გოლ. აუ! ბიჭო, შუაში რატო არტყავს ეს? უკან დარჩით ვინმე? რატო ვინ თავდასხმა ვარ. რატო ვინ წამიღეთ? ეს როგორ რა? ბიჭო,. უკან დავრჩი რა ფეხებზე კიდია. მე თავდასხმა ვარ. არა უფრო. თავდასხმების არიან დაცვაში ზოგჯერ. მაგალითად მე რაბურზე ხო დავდივარ და. მეც დავდივარ. ხანდა თავდასხმა. ბიჭო უკან დადექით. რაც განა. კაი მე ვექნები დააწყო. აი ეგ როგორ მე აღჩენ. ჩატეხა იმენას კან მაგიზა. ჩავტეხე და გავწიე. აუ ძმა, რა შვებით გაიტანეთ ეს. არა, აუ და ჩემ ფეხებს შეგეთ. აუ აუ, ბიჭო, გოლი გაიტანეთ ეს. ბურთი სად წავიდა? ამას აქვს ბიჭოს, დამეხმარეთ. დაცვაში თქვენ არ უნდა მიხვდეთ რომ დადგეთ. დროზე. დროზე. გადააგდე, გადააგდე. ბიჭოს! გადავაგდე. წადი. ვის აძლევ პასი? არა. აუ, სად ის? აუ, ჩემი. ჩრდილოეთ კორეაში ისვეს. ეს არ. არა! ავიღე. გიო! სად ხარ? წადი! წადი! გოლი ეხლა თუ გაიტანე. არ მოძრაობს? სად ვარ მისთვის წავედი? ბიჭო, რა შვები? წადი, გაიტანეთ! მე რო შემოვალ, მე გავთხრე ყველას კარებში. შენ გათხრი? კი. კი არა, შეთხრი. ხა. აუ, უბრალოდ მე დავარტყავ რა. და თუ შენ თავდასხმა შენ გადახდი. მეგობრებო, შავას და დაგიბრუნდებით. უკვე დაიწყება. არ დავასტოპებ მე. შენ არა, მე. კაი, მე ვირჩევ შვეიცარიას. შვეიცარია? კაი, ხო იყოს შვეიცარია. შ შ შ. აი შვეიცარიას მარცხენა მე ვარ. მარცხენა ის ვარ. მე თავდასხმა ვარ. მე მარცხენა ის ვარ. ამის მერე მე ვარ. აი, მარცხენა დაცვა. აუ, ხელები არ მოგკეთებია. აი მე გავიკეთე. აი. აა გაიგონე? ვერა. რა, ოპა, აი. ოპა. არა, აუ, მთელ იმას გავასწარი და ეხლა რომ არ მიჭედავდეს, იმენა მაინც იმას ვიზამთ. დაინახეთ. ძალიან გიჭედავს? არც ისე. ვიდეოთვის გამოვდება არა. პა, მოდი აქ. პას. არა. გოლ! გოლ, ხო ვთქვი? 216 გოლი მაქვს. სულ. არ გინდა ამ ვიდეოში ახვიდე 230 გოლზე? აუ. რა ახვალ? რა შეიძლება. ყველას უნდა თუ ახვიდე, ჩვენ რო ავალთ 50 გამომწერზე, გვექნება ჩელენჯი. პასი მეკარე. ოც იცი როგორი ჩელენჯი? სადაც კვერცხი უნდა გადავიყვან თავზე, თუ ვერ შევასრულებთ ამ ჩელენჯს. აუ. მანდა გვეხება. აი, ხო თუ გინდათ რომ ვნახოთ მე დუბლი გავიტანე. ოღონდ ამ ვიდეოს და წავიდა. 50-ზე მეტი ნახვა უნდა გვქონდეს. შეიძლება არ გვქონდეს, მაგრამ პასი, პასი, პასი! უკვე უნდა ახვიდე, რომ შევასრულოთ ეს ჩელენჯი. ჩვენი მეკარე გაიძრევა? წართი, წართი დროზე. მაინც არა. ჩვენი მეკარე არ გაიძრევა რასა. გაიძრევა. პასი, მე, პასი, პასი, პასი! ეგ არის კი და გოლი გაიტანა უკვე ზოგის ეგ ვიცი. ისე რა. აუ, ჰეტრიკი. მგონი დაგვერხა 12 გოლი დარჩა და 12 გოლს მარტივად გაიტანს. არა სქროლოთ ვიდეო. ეს შორტები არ არის, ხო და? გამოიწერეთ არხი და ერთად ლაიქით ვიდეო. აუ, არ მოიცა პასუხი. არა. 2767 გოლი. 67-ს არ ვიტყვი, იმიტომ რომ უკვე 2025 წელია და 6. და 2027 ხდება. ხო, 7 ხდება და აი, მიჭედავს მე თორე. პასი, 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 პასი. ეგ ჩვენი კარია. პასი, პასი. აჰა. გამიჭედა. ასისტი. ასისტი. ა მე მაქვს. ხო, მე მოგეცი. გამიჭედა, მაგრა მიჭედავს. აუ. ჩემი კაი, როგორ მიჭედავს? მე ვთქვი რა ასისტი ვინ მომცა? ბიჭო რა ხდება? ვერ ვმოძრაობ. აუ, ძალიან დიდი ბოშ გიხდით ხმავრიცხვი და რო ჭედავს ტელეფონები. აუ, გიოს არ უჭედავს საერთოდ. აი, როცა ვიდეოს ვიღებთ, ძალიან მიჭედავს. არ ვიცი რატო. აი, მოვიგებთ და დაგიბრუნდებით. გამარჯობა მეგობრებო, ნახე. 10 10-6 მოვიგეთ, მე პირველზე გავედი, მე 9 გოლი გავიტანე, გიორგიმ ერთი გაიტანა. აა მაგარი იზი იყო. კაი, ეხლა მე ვარ თავდახემა, როგორც იცით. ეს ვიდეო მე მგონი ერთ 15 წუთიანი გამოვა, იმიტომ რომ მალე გავიტან. რა გინდა? რომელი ქვეყანა? ინგლისი. იმიტომ რომ მალე იმას ვიზამ, ავალ 200 230 გოლზე. მე მარცხენივ, კი არა, მარჯვნივ ვიქნებ. დამასწრო? შენ ნორვეგიისკენ ხარ, მე არგენტინისკენ. მე არგენტინისკენ ვარ. მეც. აუ, არ შემიძლია. არც ერთში? არა, ნორვეგიისკენ შემიძლია. ნორვეგია არა, ინგლისია. ხო, ესე, აუ, ერთმანეთს ვეჯიბრებით, ეგრე გამოდის. კაი, დაიკიდე, ერთმანეთს კი ვეჯიბრებით, მაგრამ აუ, ჩემიანები. დარტყმა არ იციან. აბა, აბა. ეგ მე ნუ მაჩვენებ. აუ, ვინ წამართვა? მე. აუ, დროზე წადი. გოლ. რა? ამოარტყე. მოგცა ძმა პასი. მაცადე. ამოარტყიო და ეხლა მაცადეო. პასი. არა, გოლი არა. პასი. მეკარე. აბა რა? აუ, ნახე ამახია ტიპმა. ეხლა გოლს ვერ გაიტან. აა, გაიტანეს. 233 გოლი აქვს. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან გთხოვთ, მინდა ავიდეთ 10 გამომწერზე და მერე 50-ზე. 15 წუთი არა, უკვე შეიძლება 15 წუთი უკვე შეიძლება ავიღებთ. ძმა, პასი იძლევა ჩემის. აუ. კარგია. რა, მეც მინდა გოლის გატანა. აა. რისა აქვს ბურთი ძმა? შენ. გოლ. არც ვიცოდი რომ ბურთი მქონდა და მერე ვიცოდი და მერე რომ გავანალიზე რომ ბურთი მქონდა ეგრევე დავარტყი თან ნელა. რის აქვს? მე გალოთ რა მე გალოთ. მოიცა, არა, სად დავარტყი? ჩემია. პას. რას აკეთებს? პასი, ძმა. იმას. აი, რანაირად ვერ წაგართვი? აი, სტამინია უნდა ავივსო, ლა ბოლა. რა? ჩა გოლა ბო ჩ ბიჭო, არ დარტყმა არ იცის ამან. კაი, ხო, იცის. ბოლო ერთხელ ჩვენ შევედით, ერთხელ გუშინ დილით ჩვენ შევედით იმაში ამ თამაშში. ხო, ამ თამაშში და რა დაგვხვდა? 32-1 იყო. არა, 30-1 იყო და მერე 26-1 მოვიგეთ. მოიგეს. მაგათ მე მაგათ ჩვენ მაგათ გემ ხო, ვიყავით. ჩვენ ვიყავით, მერე ხო გადავედით. მე პირველივეზე ვიყავი და შენ მერე გადმოხვედი. ერთი წუთი, ორი წუთი პასი, პასი. შენი თამაშე, მეც ორი, მე ერთი წუთი, პასი. ორი ვითამაშე მე. პასი, ჯმა რა არის ძმა? ეს ჩემი ამია? კი. ჩემი ამი. ანუ შენი ამიცაა? არა. არა, აუ, კარებში რომ წასულიყო არ შეიძლება და. აი ეხლა თუ გოლი არ ჯო. ვინ მოდის? პასით გაიტანე შენ კიდე გოლი. ქიქით მოიტანე. ეს ჩვენიანია. ჩემიანმა წამართვა. შენიანმა არ წაგართვა. აბა ჩემიანმა წაგართვა და მერე შენიანმა არ წაართვა იმას, ჩემიანს. და შენიანი როგორ წაგართვებდა? როცა იმან ჩაგიპატკატა ჩემიანმა, მერე შენიანმა ჩაგიპატკატა და ააცალა. სამი წუთი. აუ, რა ტვინის მჭამელია ეს? ამერიკის შეერთებული. ყველა მოგატყუათ. პასი მეკარე. მეკარეს აქვს ხო ბურთი? კი. ბახ. და გოლი გაიტანა. ბაპ. ორი გოლი? ოთხი. მეგონი ოთხი გოლი გავიტანე. არა, მე არა, ორი გოლით გაკლია. ჰეტრიკი თუ გავიტანე. ესე მალე იტან ესეთ მარტივად გოლებს. მაშინ შეგადი 240 გოლზე. ე, კაი. ანუ 250, რომელი გინდა? 240. ე, ამახია ბურთი. ამ მაგის გამო ვერ გაიტანე. ო. რა ხდება მამა? რა მამა? რა წავიდა? მოდი თავზე გადამახდა, მე გადავებით. აბა, მეკარე, გთხოვ! Please. მეკარე. დაიჭირა. ჩემია ბურთი. გადი აქედან. გოლ! სტამინა გამითავდებო. სტამინა. ბოლო წამზე. როცა ბურთი მომცა მაგის გამითავდა. პასი მეკარე! მეკარე! არ მაძლევდა. ბახ! გოლი. და გოლი. და გოლი. ოთხი გოლი გავიტანე. და ძმა, ჩემ თიმს იმენა ვაქერივებ. It's raining tacos, yum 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 yum. შუქი გავანათე ბოლომდე რა. არ მინდა. რატო? მე არ მიყვარს მთლიანად. გამოარტყი რა მოარტყი შენ? ეს მოდი აქ. ოპა. ნგრევი ის გოლ! ასე რა კი? აი და არა! მოდი აქ გიო. გიო გიო 90 96 მოდი აქ. გოლ. ა ძლივს. 7-1. მარტო მე ვთამაშობ? ხა. ძლივს გაიტანეს გოლი. ჩემი ანები არაფერს არ აკეთებენ და. ჩემიანები რაღაცას მაინც აკეთებენ, მაგრამ მე ვაქერიებ. პასი, პასი, პასი! ჩემი მეკარე არ იკეთებს კარგი. გოლ. აი ეგრე ხო და ეგრე. სად არ გაუმართლა გიოს? მადლობა, მეკარე. ბიჭო, რატო ამახია ამ დამპალმა? ეხლა არ მინდა რომ ვაგინო. აი აქ რა უნდა გიოს? ნუ გოლის გატანა უნდა. It's raining tacos from out of the sky. Tacos, no need to ask why. Just open your mouth and close your eyes. It's raining. ვა. გიო რა მე უნდა ქნა. იმიტომ გოლს ვიტან. არა, შენიანმა წამართვა, უკვე ვარტყავდი. შენი. რამდენი გოლი გაიტანე? არ ვიცი. მე მგონი ოთხი გავიტანე. მოიცა, მე რატო არ ავწიე? ოთხი გოლი გავიტანე. შენ ოთხი გოლი გაიტანე. და კარგად არ თამაშობ შენ ნუ ეხლა მე ვიცი და მე ვარ თავდასხმა. მე ვარ თავდასხმა, მე არ ყოფილა. აი. იმიტომ რაზე იყავი? აი. აი. პორტუგალია. პორტუგალია. პორტუგალ. პორტუგალია ჩვენ საყვარელი გუნდი. პორტუგალ. საყვარელი გუნდი. პორტუგალ. მე ვარ თავდასხმა, ხო იცი? დაგვასწრო. მე პორტუგალიაში ვარ. მეკარე არ იყო. მეკარე. ჩემი კაი მეკარე, ვაიმე დამერხა, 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 დამერხა და არ ვარ კაი მეკარე. რა კაი მეკარე, ყველაზე ბანძი მეკარე ხარ. ჩვენ უნდა დაგაქერიოთ. აი მე გავიქცე. კარგი. და თუ არ გამიჭედავს, უფრო კარგად დაგაქერიებთ. პორტუგალია იგებს. მე არა. არა იგებს და მოიგებს. გიო, ჩადექი კარში. შეგიდე კარში. უნდა გამოვიცინო. სად არ ყავ. პასი. აი всё, აი გოლი გაიტანე? It's raining tacos from out of the sky. Tacos, no need to ask why. Just open your რამდენი გოლი გატანილი? არ ვიცი. ეს კანი აი ძმა! ძლიერ გუნდთან ხო არ ხარ? არა. ეს კანი ცოტა მქონდა ძლიერ. აუ, ჩემი კაი, ეხლა რას ძლიერ ძლიერ ჩემი შეტევა არ ქონიათ. It's raining tacos from out of თასი ამან რატო აწია? ეს არ აწევს თასს. No need to მე ask ავწევ why. თასს. Just open your mouth and მე კარ შეუძლია თასი აწიოს თუ კარგად, თუ ყველაფერი მოხსნა და კარგი პასები გააკეთა. პასი. პასი, შენ ჩემისა. რა შეჩემსა ეს არ დამოგაგონე. პასი. ვის საუბრობთ? პასი, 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 პასი. რა შვები? გიო, გადმოაგდე მთელი ძალით, ქიქს დააჭირე და გადმოაგდე. აბა რა, მადლობა. მოხსენი. ასისტი? კი. რა? აუ! ბიჭო, რა, აი ჩემ ეკრანზე რა, აი მეგობრებო, აი ხო ჩანს ჩემ ეკრანზე? კაი, ბიჭო, უნდა ამოვარტყო. მიდი. ვახა, ეს რა რა გააკეთე? პასი, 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 პასი. პასი, მადლობა. არაფის. შენ კი არ გეუბნები. ვიცი. აბა რა? ეს სკინი არა მაქვს მე. აი, ამ ლეჯენდ 230 გოლი. აა. No need to ask why. Just open your mouth. I'm a legend, Thanos. Future flower. I like you. პასი! პასი! გაჭედა. პიპიუ, პიპი-პიპიუ. ერთი შეტევა, ორი შეტევა გქონდათ ხოლმე და ორივე ავიღე. ავიღე არა, მოვხსენე. გოლ, გოლის სახეობა უნდა მაგრამ ვერა. დუბლი. ა ბავშვად ძინავს გამახსენდა. Just open your mouth and close. ამაზე ხმა მაღლა ტაშ დაუკრავთ. მე კი. სად წავიდა ბურთი? აა! გიო, გიო, გადახდი. საღოლ! ავიღე. მიდი. დაარტყი. აა. მადლობა. ამახია. რატო? მადლობა. ეი, კიდე ამახიეს. ძმა, ტიპმა თავის კარში გაიტანა. აბა რა, დაგვეხმარა. მადლობა. Это нормально. აა, მიტევენ. მიტევენ არა, გვიტევენ. ასე. მთავარია პორტუგალიისკენ ვიყო. ხო. და სადაც მინდა. It's raining tacos from out of the sky. Tacos, no need to ask why. Just open your mouth and close your eyes. It's raining tacos, yum yum yum. აუ, კონდიციონერს ხო არ დაუწიოთ ცოტა? არა. კაი ხო. საბა. It's raining აბა რა. tacos from out of the sky. Tacos. ეხა ჰეტრიკი. ეხა ერთ წელში რო იმას ვიწევთ, ერთ წელში რო უნდა გავემგზავროთ. სად მივდივართ? ესპანეთში მგონი ხო? არ ვიცი. დედას ვკითხოთ მერე სად მივდივართ. აი. მგონი მიდი. It's raining tacos from out of the sky. Tacos, no need to ask why. Just open your mouth and close your კაი მეგობრებო, გეხუმრეთ ეს არსად არ მივდივართ. საქართველოში ვრჩებით. გეხუმრეთ. მაგრამ უნდა წავიდეთ. მე არა. მე უნდა წავიდე. აა, გიო კი, მაგრამ მე არა. მე ფეხბურთის იმედიდან უნდა წავიდე. მე არა. მე არ მგონია. სხვა ქვეყანაში წავიდე. აი შენც ხო დადიხარ ჩემ ფეხბურთზე? შენ ფეხბურთზე არ დავდივარ. აი ჩემ ფეხბურთზე შენ არ. არა. რატო? არა. ძალიან მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. უკვე 1000ჯერ ვთქვი, მაგრამ კიდე გეუბნებით. გთხოვთ, ავიდეთ 10 გამომწერზე. აგე? გიო პასი? ჯიგარ ხარ. და ასისტი. არა. აი როცა მე ვაძლევ პასს. გიო, გამოცოცხლდი. კაი, ეხლა მართლა გავიტან. მიდი, გიო. ეხლა მართლა გავიტან პასი. აქეთ, მარჯვნივ. მეკარე ხო არ უნდა ვიყო? არა. სად დაარტყი? ამდენი სეივი მოხსენე და ერთი გოლიც არ გამიტანეს. რა? რა? რა ერთი გოლი 7-9-0-ია. ხო და ერთი გოლიც არ გამიტანეს. ნახე რა მახევს, ვაი. და გაიტანა 10-0. ერთი გოლიც არ გამიტანეს. ესპანელებს. ვიცი. პორტუგალია ყველაზე მაგარი ქვეყანა გუნდი. ფეხბურთში. ხო, ფეხბურთში გუნდი. აი ბუმ. ბუმ ბუმ. ესე როცა გინდა ისვევ. ბახ გოლ 11-0. It's raining tacos. ჩუ. ე გიო, გიო გამოსცე. გიოს. იე. მე მგონი 1-5 გოლი კი გავიტანო. ხუთი? არა. ოთხი. ხო, ოთხი ან ხუთი. ოთხი გაიტანე. პასი. პასი. კაი, ხო გაიტანე. რა მაგას გაიტანე. და 12. ძმა, რატო ახევს? ვინ ახევს? ჩვენიანი ახევს, რომ არ გაიტანოს გოლი. და ეხლა მე ავახიე. მოდი აქ. აა, უა. აქ უა. არა. 30 წამი. გიო აიღე და მე მომეცი. დამე პასი, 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 პასი. წინ? ხო. ეხლა ასისტს გააკეთებ. პას! ეგა! მე ასისტი? ბიჭო, ეს სკინი არ მაქვს და რატო აჩვენებს? აბა რა, აი ამ სკინს აჩვენებს და ეს სკინი არ მაქვს. ჩემთან მაგ სკინს არ აჩვენებს. მაშინ ჩემთან რატო აჩვენებს? ვახ. გიო ფრთხილად, აიღე. ჯერ. საღ, ამოარტყი, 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 ამოარტყი. აუ რა გავაკეთე? აუ კიდე ერთ გოლს გავიტანდი შენ კიდე რა გააკეთე? კიდევ დავიჭირე. 12-0, ვინ აწევს აბა? ამან რატო აწია? მე მეოთხეზე რატო გავედი? მე მეორეზე. მე მეოთხეზე გავედი? ძმა, 6 თუ 5 გოლი გავიტანე და მეოთხეზე? ყველაზე მეტი შენ გაიტანე და მე კიდე მეორეზე. 8700 დოლარი. პორტუგალია ისევ. ისევ პორტუგალია. რომელი? ალბათ ორი რამ მიყვარს. და საფრანგეთი. რა პორტუგალია მოთხოვნა. აი ახლა თამაში მაშინ მე ვიქნები. შენ ხო იყავი? არ ვიყავი. რაც მე არ ვიყავი. კაი, ხომ. დაგვას, კიდევ ვიღაცამ დაგვას. აუ, ინგლისში გადავედი და ისა ვარ თავდასხმა. კაი, მე მეკარე ვარ ინგლისში. ძმა. მეკარე ხარ? ინგლისის. აი, ძმა, ჯერ ინგლისში არ მიშვებდა, ეხა აღარსად აღარ მიშვებს. პორტუგალიაში არ მიშვებდა, მაგრამ ჯერ ინგლისში არ მიშვებდა, მერე პორტუგალიაში. ჯერ პორტუგალიაში არ შემიშვებდა, ეხლა ინგლისში. გაგიტანს? კი. ნუ ბრტყავ. მე მომეშალა. აი დაიკიდე მოგეს. Just open your mouth. კი. პორტუგალიაში შენ ვინები იყვნენ? კიდევ დარჩენილი იყო რამე? არ ვიცი. კაი, მე აქ ვიდგები და გოლს გაგიტან. კაი? ალა. კი. ალა. კი. ალა. კი. ალა. კი. ალა და პორტუგალიის მინდა ვიყო. პორტუგალია. პასი. არა, არ გავატანინებ. რატო არ გაატანინე? It's raining tacos. კაი, ვის აქვს რა გაქთის. No need to ask why. Just open your mouth. ნუ ბრტყავ. ნუ ბრტყავ. აა შე. ტაშ რატო ურტყავ? რატო? იმიტომ რომ მინდა. მე უფრო მაგარი მეკარე ვარ ვიდრე ის. მაგასაც მე არა მაქვს ბურთი. აა. რატო ქენი ეგა? და დავიჭირე. კაი. გოლი უნდა გაგეშვა ჯერ ესეთი. ეგ არ იყო. გოლი ვერ გამიტანეს. იმიტომ ეხა მე გაგიტან. მაგასაც ვნახავ. ბახ. გოლი გამიტანე. სად არის? It's raining tacos კუთხეში, from out of the sky. პასი გამოვიყენე და კუთხეში გავა. No need to ask why. Just open your mouth and Close your eyes. It's raining tacos, la la ჰა. შენ აზრით რამდენი ფრანგეთს მოიგებს? 9-0-ს. It's raining tacos from out of the sky. ყველა Tacos. No need to ask why. Just open your mouth. რაც შეიძლება. ყველაფერს ავიღებ. ხა მაგასაც ნახო. შევეტარე. ძალიან კარგად. მე რა მოკვდები? გოლი გაგიტანეს. არასწორი ხარ. ჩემი აზრით 7-3-ს მოიგებთ. ჩემი აზრით 6-4-ს მოვიგებთ. პასი! პეპს! პასი, პასი, პასი! პასი, მადლობა. ბახ. აბა რა? დავიჭირე აქ. რა? რა? ავიღე. ავიღე. რა?